სანამ შუალოდ გადავალთ ბიუროს კრისტეს რიგით განსაზღვრულ საკითხებზე მინდა გავაკეთო პატარა განცხადება, განმარტება. Საკითხი ეხება 8 თებერვალს საქართველოს პარლამენტში ნავარაუდევ ღონისძიებაზე საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლის თაობაზე. Ამ საკითხზე მოგხსენებათ იყო საუბარი, კონსულტაციები. Ჩვენ გუშინ მქონდა ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე პოლიტიკური დებატები. Საკითხზე, რომელიც უშუალოდ ეხება სწორედ საქართველოს პარლამენტის და საქართველოს პრეზიდენტის ურთიერთობას. Ამ დებატებმა აჩვენა ის, რომ საქართველოს პრეზიდენტი და მისი გუნდი ჯერ კიდევ არ არის მზად მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომელიც არის სწორი გადაწყვეტილება და რაც ნიშნავს პარლამენტისთვის იმ უფლებამოსილების დაბრუნებას, რომელიც პარლამენტს ეკუთვნის და პარლამენტის მეშვეობით ხალხს ეკუთვნის. საქმე ეხება მთავრობის შექმნას და საქმე ეხება იმას, რომ ვერავინ ქვეყანაში ვერ უნდა შექმნას მთავრობა პარლამენტის თანხმობის გარეშე. Ამ საკითხზე გუშინ იყო დებატები, რომელმაც ყველას დაანახა პოზიციები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ამიტომ მე მინდა გამცნოთ საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ჩვენ პატივს ვცემთ საქართველოს კონსტიტუციას, ჩვენ პატივს ვცემთ ყველა ინსტიტუტს, რომელიც საქართველოს კონსტიტუციითაა განსაზღვრული, მათ შორის პრეზიდენტის უფლებებს, რომელიც წერია დღეს დღევანდელ კონსტიტუციაში, მაგრამ ამასობაში ჩვენ პატივს ვცემთ საკუთარ თავსაც. Და ჩვენ გვინდა, რომ შედგეს საქართველოს პრეზიდენტის მოხსენება საქართველოს პარლამენტში, პარლამენტში, რომელიც არის სათანადო უფლებამოსილებით აღჭურვილი და არა უბრალოდ ადამიანების ერთობა, რომლის გადაწყვეტილებაც პრეზიდენტს შეუძლია ერთპიროვნულად შეცვალოს. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია ასეთია, რომ საქართველოს პრეზიდენტს რა თქმა უნდა მიეცემა საშუალება პარლამენტში გამოსვლის თავისი კონსტიტუციური უფლებების სარგებლობის, მაგრამ ეს მოხდება მას შემდეგ, რაც ამ კონკრეტულ საკითხზე მიღებული იქნება პარლამენტის მიერ სათანადო გადაწყვეტილება, ან როდესაც სრულიად ცალსახად და მკაფიოდ იქნება გამოხატული პრეზიდენტის და მისი პოლიტიკური გუნდის პოზიცია ამ კონკრეტულ საკითხზე პარლამენტისთვის იმ უფლების დაბრუნების თაობაზე, რაც პარლამენტს ეკუთვნის. ეს რამდენ ხანში მოხდება, მე ზუსტად ვერ გეტყვით. ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ სწრაფად მოხდეს პოლიტიკური შეთანხმებაც და გადაწყვეტილების მიღებაც, რაც შეეხება პრეზიდენტის გამოსვლას პარლამენტში. Ეს მოხდება მხოლოდ მას შემდეგ. შეგახსენებთ, რომ ეს საკითხი დარეგულირებულია საქართველოს კონსტიტუციით და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით. კონსტიტუცია არ განსაზღვრავს არანაირ კონკრეტულ თარიღს ასეთი გამოსვლის. რეგლამენტში არის ჩანაწერი, რომ როგორც წესი საგაზაფხულო სესიის პირველ სტომაზე უნდა მოხდეს ასეთი გამოსვლა. პირველი სტომა ჩვენ ექვსი ქონდა, ასე რომ განმარტება როგორც წესი ისედაც იყო განმარტებული, როგორც ამას მოითხოვს ეს ჩანაწერი. შეგახსენებთ იმასაც, რომ ტრადიცია წინა წლებში იყო განსხვავებული, ზოგჯერ მარტის ბოლოსაც მოსულა პრეზიდენტი პარლამენტში, ასე რომ ამითი რაიმე განსაკუთრებული არ ხდება ფორმალურად და სამართლებრივად. ჩვენ ვართ კანონის, კონსტიტუციის და რეგლამენტის ფარგლებში, მაგრამ პოლიტიკურ პროცესს აქვს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა და ჩვენ გვინდა, რომ ვიმუშაოთ ისე, რომ ქვეყანას ყავდეს მართლაც ღირსეული პარლამენტი, საკუთარი თავის პატივისცემელი პარლამენტი, რომელიც პრეზიდენტსაც მოუსმენს და თავის სხვა ფუნქციებსაც აღასრულებს, მაგრამ იმ ჩარჩოებში, იმ ნორმებში, რასაც კონსტიტუცია განსაზღვრავს და რასაც ელემენტარული სავი აზრი. მე მიუხედავად გუშინდელი დებატების შედეგად გამოკვეთილი სურათისა, არ ვარ პესიმისტურად განწყობილი, თვლი, რომ პოლიტიკური შეთანხმება შესაძლებელია და ამისთვის მზად ვართ, თუმცა ამას დაჭირდება გარკვეული მუშაობა. შესაბამისად, ხვალ პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში არ შედგება, ის შედგება მოგვიანებით, მას შემდეგ, რაც ეს საკითხები გადაწყდება. რაც შეეხება კი ბატონო დავით ბაქრაძეს, ხო, ამ საკითხზე
Madlot, viral vikshi, ogitot de baton da uitaui avari do tiset tipi șepasele fregolțari storia la arastori poziția, imitorom, ak diametra urat ganshoa bulia zrebi go crashei zleba eco story, dar așei zleba eco arastori, brau tu isau brot hare bis poziție zer, obel certva etiska ganshoa deba, da fitro pestalian normaluri motodeva de șetava zeba, la ceheba umbraule sovis gadat cotilebas, meminda, Sau să hați două fixiri, rom, hvalind el istul omistuis, ar se vopda strulin zaoba, prezident is cridan rom, obza nebuliko, ar se vopda zaoba, un cire sobi is cridan rom, is cridan da debate, vi chatardes, dat cum am unda sa buloga da tvotileba, tamo kide bulia umraule sobaze, tamo kide bulia biuroze, dat cum am pirda pirb zanet rom, es umraule sobi scada tvotileba, me minda, kide verthel rom, strulia tschadi i host, dava da stur rom, ce anim cridan, is eurogot prezident is cridan, hvalind el tanda, musla standa, gramusla standa, debate, tanda, ga ushirevit, Aranaiul problema arari, strulim zat copnat, umca, tu umravle sobi pozițiari, si srast cu emzanet, mașin bune briviarom, vireptrogot pactrom, hvalindeli debate, vida hvalindeli schdoma, arcea tardepa. Madlot. Madlot. Baton David Saganelze. Madlot, baton David numere. Diah, baton David, bakrezi spui mata, umravle sobi pozițiari, gahlat, umravle sobi pozițiari, ce în ochelit conda saubari, cușinele debate vișendom, gava analizetra arsebului situația, gava analizetra cușinele, când nu ținem sub dispoziție, am temat în dacă au și repet, trei stilit, conda că de cargo îl gup șefă de pe expoziția, natlat gamoi cu eta. Manam de sana, ați spatul meu, David Uspeștu Abzana, ce nu, verde avin a haut, prezident izgan, dar mi se gund izgan, nu ținem sub dispoziție, impoziția, es parlament, alis matlas parlament, Da, ეს არ არის ის დაკნინებული ორგანო, რომელიც სამწუხაროდ პრეზიდენტმა სააკაშვილმა თავის დროზე კონსტიტუციაში გაატარა, სანამ დამოკიდებულება და მზაობა იმისთვის, რომ პარლამენტს დაუფუნდეს ის ღირსება, რაც ქვეყნის პარლამენტს უნდა ჰქონდეს, მაშინ ვერ ვხედავთ ჩვენ ვერანაირ აწს მიხეილ სააკაშვილის მობრძანებისა პარლამენტში და დებატების. დიდი მადლობა. Მადლობთ. ეს პრაქტიკულად ნიშნავს, რომ ხვალ Parlamentul Sudoma arșed geba, mina eden chuen am cuiristui strisesic și spasaki trebuie arconda șetanili, da amitom hual Sudoma arșed geba, tunce s-ar nișnă sub parlamentul, sub parlamentul mușeoba deba.